ბავშვობაში გაბულიგებდა შენი ძმა? არა. ვერ მაბულიგებდა. ბავშვობაში ეგეთი მაგარი იყავი კაცი. ბიჭი სიჩხულო მიხედა. მართლა ხო. მაგრამ ჩვენ აი იმენა კომპეტენტურები ვიყავით ერთმანეთთან, აი რო ჭიდაობაზე რო დავდიოდით რა კლასიკურში. ანუ კონკურენტები? ავდით ერთმანეთს. ხო. ან მიგებდა პატარები რო ვიყავით რა. და სულ იმენა ის ქონდა რა. ხო, კომპეტენცია. კონკურენცია, ხო? შენ მოდი ძმა. მოდი, მოდი, შენთვის არ მიკითხია ეგ შეკითხვა. მოდი გეხვეწები, დამიჯექე. მოდი, მოდი, დამიჯექე ერთი. პროსტა ერთი შენთან მაინტერესებს, კითხვა მაქვს შენთან ძმა. ბიჭო. იცი ძმა. ვატოს ვეუბნებოდი წეხან რა, მეთქი ესე ძმები ხო არიან, მეთქი რას დახოცის ერთმანეთი მეთქი, მაგრამ მერე იგივე კითხვა რა, მაგ შრომით, მაგ ერთმანეთისში რო აძლიერებთ და ერთმანეთს რო იმაშობით, მაგიტო ხარ ძმაო დღეს აი აქ და მიგებთ გენაცვალო. ერთი სწავლობით. კი, ყოჩა. ერთი სწავლობით, ერთმანეთის დავიბადეთ, ხო? კი, ძმა, ერთმანეთს რო დავეხმარეთ და გვერდზე რო ვედგით რა. ისთვისაა ძმა. აბა რა. ისთვისაა ძმობა. ძმა ძმისთვისაა. ძმა ძმისთვისაა. შალ უფროსთვის. დღეს ხო იცი, იქ ვიყავი რა, NFL-ის ის ხო ქონდათ media day რა, რამ ხდება იყო ის და დიდი ამბები ხდება. ხო და მანდ ვიყავი ერთი 100 ინტერვიუ ჩამაბარებინეს და La Liga იყო რა ესპანეთის რა და PlayStation-ი ქონდათ ისა FIFA-ის და არ იცი რას მეუბნება, მოდი FIFA გეთამაშო. ამას ამომიარდე 3-0. პა.